5 ნოემბრიდან საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერა იწყება. საყოველთაო აღწერის პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით 15 დღის განმავლობაში გაგრძელდება და 19 ნოემბერს დასრულდება. სპეციალურად ამისათვის მომზადდა 10000-მდე აღმწერი, ისინი შემოვლენ საქართველოს მთელ ტერიტორიას და მოსახლეობის რაოდენობასა და სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას შეისწავლიან. ოჯახში აღწერის პროცესი 40-დან 60 წუთამდე გაგრძელდება. აღწერის შედეგად მიღებული იქნება უახლესი ინფორმაცია მოსახლეობის რიცხოვნობის, მათი სქესობრივი ასაკობრივი სტრუქტურის, დასაქმების განათლების შემოქმედების მდგომარეობის და საარსებო წყაროებისა და საცხოვრისის შესახებ. და საყოველთაო აღწერის პროცესთან დაკავშირებით უფრო ურცლად უკვე სტუდიაში ჩვენს სტუმართან, სტაქსტატის აღმასრულებელ დირექტორის მოადგილესთან, თემის ეკვაოსთან განვაგრძობთ საუბარს. მოგესალმებით პეტრო თეგის, მადლობა რომ მოიცალეთ მოხდით ჩვენთან. აი დიდი საქმის დაწყების წინ ვისაუბროთ შეგვიძლია ურცლად. ძალიან დიდი ხანია, როგორც ზოგადად ცნობილია, არ ჩატარებულა ასეთი მასშტაბის საყოველთაო აღწერა. უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ, აი რამდენი ხანია გასული და როგორი მასშტაბის იქნება ზუსტად რო გითხრათ. ნამდვილად მოგახსენებთ, რომ 2002 წლიდან აღწერა არ ჩატარებულა, ბოლოს 2002 წელს იყო ეს იყო პირველი ისტორია საქართველოს დამოუკიდებელი ასე ვთქვათ არსებობის პერიოდში, როდესაც საქართველომ ჩაატარა აღწერა, 99 წელს ჩატარდა ბოლო საბჭოთა აღწერა და მას შემდეგ 2002 წლის აღწერა იყო ის ბოლო ინფორმაცია მივიღეთ, როდესაც ჩვენი მოსახლეობა საცხოვრობდა, როგორ ცხოვრობდა უმცირეს ერთეულ ტერიტორიულ ერთეულზე ჩვენ მივიღეთ მონაცემები. შესაბამისად 2014 წლის პერიოდში, როდესაც ჩვენი მოსახლეობა მნიშვნელოვნად იცვლის ადგილ სამყოფელს გაჩნდა იდროებით და დაგიერებული გასული იმ პერიოდიდან მოგახსენებთ, რომ გაცილებით უფრო დიდი მასშტაბის სამშენებლო სამუშაოებიც სწორედ ამ პერიოდში მოხდა აღწერის შემდეგ. სწორედ ამის გამო საქართველოს მოსახლეობის ასე ვთქვათ განლაგებას კესობრივი ასაკობრივი სტრუქტურა და ასე შემდეგ ძალიან დიდ მნიშვნელობას იჩენს, ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ რეალურად ამ პროცესს, იმიტომ რომ სტაქსტატის კვლევები მთლიანად დაფუძნებული არის აღწერაზე. გარდა იმისა, რომ ჩვენი მოსახლეობა გაიგებს თუ რამდენი არიან, სად არიან, საცხოვრობენ, ხო რა სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია არის იწარმოება, ვის როგორი მიწები გვაქვს ქვეყანაში და ასე შემდეგ, გარდა ამისა, ჩვენი საომავლო კვლევებიც იქნება დაფუძნებული უკვე უახლეს ინფორმაციაზე და ეს უახლესი ინფორმაცია ჩვენ მოგცემს საშუალებას, რომ უკეთესი პოლიტიკა დავგეგმოთ ქვეყანაში. და დაიდება ეს უახლესი ინფორმაცია ამ ორ კვირაში, 19 ნოემბრამდე უნდა გაგრძელდეს პროცესი. საიდან დაიწყო ება რა იქნება ვთქვათ და საწმის ეტაპებზე რომელი რაიონები და პლუს ამას მაღალმთიანეთში სადაც უფრო რთულია ხოლმე ეს აღწერის პროცესი როგორ მოხდება. კი ბატონო. 5 ნოემბერს აღწერა დაიწყება აბსოლუტურად ყველა რაიონში, საქართველოს 73 მუნიციპალიტეტში, საქართველოს ასე ვთქვათ დაიწყება ჩვენი ეს პროცესი, მაგრამ აქ უნდა გვახსოვდეს, რომ სექტემბერში საქსტატმა უკვე ჩაატარა წინასწარი აღწერა, ეგრეთ წოდებულ მაღალმთიან და ძნელმისადგომ რაიონებში და ეს იყო, ის ეხებოდა ყაზბეგის მუნიციპალიტეტს, მესტიას, ეს ეხებოდა რამდენიმე თემს დუშეთში და ეს კლიმატური პირობებიდან გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან დიდი საშროება იყო იმისა, რომ კლიმატური პირობების გამო გზა ჩაიკეტებოდა. მოგეხსენებათ, ამ კვირაში სტიქია მძვინვარებს დასავლეთ საქართველოში და სწორედ აი ამ მოვლენების თავის ასარიდებლად, თავიდან არიდების მიზნით ჩვენ ჩავატარეთ ეს აღწერა წინასწარ სექტემბერში. ძირითადი აღწერა ბუნებრივია იწყება ზეგ, ეს არის უმნიშვნელოვანესი, ძალიან დიდი მასშტაბის სამუშაო და სწორედ აქ ჩერდება მოსახლეობის თანადგომა. 10000-მდე აღწერი იქნება ამ პროცესში ჩართული, ეს უკვე გახმაურებულია ქენი უწყების მიერ. ეს ადამიანები დასაქმდებიან, ფაქტია, ამ პერიოდში გამომში იმუშავებენ, როგორც ცნობილი აიღებენ შესაბამის სარგებელს. ამ პერიოდში ანუ როგორ მომზადდა, რამდენად როგორ გაიარეს ტრენინგები ამ ადამიანებმა, ვინ არიან ზოგადად და რამდენად კვალიფიციური არის ეს კადრი ჩართული ვინც არიან პროცესში? ბუნებრივია, ჩვენთვის შერჩევის პროცესი დაიწყო საკმაოდ ადრე, უკვე ზაფხულში დაიწყო, აგვისტოში გამოცხადდა ანუ არსებული ვაკანსიების შესახებ. 10000 ინტერვიუერი გვეყოლება, რომლებიც უშუალოდ შევლენ ოჯახებში და მიიღებენ ამ ინფორმაციას. გარდა ამისა კიდევ 2000-ზე მეტი მათ საზედა მხედველო პერსონალი ყავთ, ეგრეთ წოდებული ინსტრუქტორ კონტროლერები, სექტორის უფროსები, მუნიციპალური ხელმძღვანელები და ასე შემდეგ და რეგიონული ხელმძღვანელები. ეს ადამიანები მომზადდნენ 4-დღიანი ტრეინინგების დროს მთელ საქართველოში, სხვადასხვა ტრეინინგ ცენტრში, ეგრეთ წოდებულ სექტორებში ჩატარდა ტრეინინგი და აღნიშნული თანამშრომლები იყვნენ გაცვლილები. რა თქმა უნდა, ცოდნის შემოწმებაც მოხდა იმისათვის, რომ ჩვენ სწორედ აი ეს ხალხი მიგვეღო ამ სამუშაოზე, რომ ვინ ჩაატარებდა აღწერას კვალიფიციურად და მათი ხელფასი, რა თქმა უნდა, ისინი დასაქმდებიან, მათი ხელფასი იქნა 400-დან 500 ლარამდე ამ პერიოდში და სწორედ
მათი მეშვეობით ჩვენ მივიღებთ აი ამ ინფორმაციას. ბატონო თეგის, თვითონ უშუალოდ მოსახლეობისაგან იმ ცხოვრებლებისაგან სხვადასხვა რაიონებში, სოფლებში, ქალაქებში თუ გაქვთ რაიმე თქვა ესეთი თხოვნამოწოდებასავით, რომ როდესაც მათთან ინტერვიუები მიიღლენ, იყვნენ თქვა ზედმიწევნით ამოწურავები ინფორმაციის მიწოდებაში, რამე ხვარი განსაკუთრებული მათ ერთიდან. ბატონო, ჩვენ ფიქრობთ შესაძლებელია ეს მოსახლეობისთვის შესაძლებელია წინასწარ ნახვა, რა თქმა უნდა, კითხვარების. ჩვენ გვაქვს აღწერის საიტი census.g, შეიძლება შევზანდეთ საქსტატის საიტზე, იქ ნახავთ იქიდან გადასვლას და ასე შემდეგ. აღწერის კითხვარები დევს, ისინი მომზადებულია, ყველასთვის შეიძლება ჩვენ მოსახლეობა გვეკითხება, როგორ შეიძლება ვნახოთ წინასწარ. კითხვარები არის და პრინციპში თუ ჩვენი მოსახლეობა გაეცნობა ამ კითხვებს, მიხვდებიან, რომ სინამდვილეში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვები. ეს არის კითხვები, რომელსაც გაერო მთელ მსოფლიოში რეკომენდაციას აძლევს, რომ შესული იყოს სწორედ აღწერაში. ეს არის კითხვები სქესობრივი ასაკობრივი სტრუქტურის შესახებ, განათლების, როგორც თქვენ ბზანეთ უკვე თქვენ სიუჟეტში. ყველა ეს ძირითადი მნიშვნელოვანი კითხვები, რომლებზეც ჩვენ პასუხი უნდა გქონდეს. შესაბამისად, მოსახლეობიდან მიღებული აი ეს ინფორმაცია ძალიან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რამდენი ვართ, როგორი განათლების დონე გვაქვს, რასაც უფრო სამეურნეო საქმე. იმედია, რომ ამ წინა აღწერის შედეგებთან შედარებით მატება იქნება რაოდენობრივი თვალსაზრისით ქვეყნის რიცხობრიობის ადამიანების მომატებული იქნება ერის. აღნიშნულზე ვნახოთ, ჩვენ ჩავატარეთ წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები, ცოტა ასე ვიკოჭლებთ ამ ფიქრობთ, რომ დიახ, ფიქრობთ, რომ წინა აღწერის რიცხვებთან შედარებით ზრდა არ იქნება, ჩვენ უფრო პირიქით ფიქრობთ წინასწარი მონაცემებით, მაგრამ ნახოთ. ჩვენ თავარია ჩვენთვის, რომ დავადგინოთ ნამდვილი რიცხოვნობა მოსახლეობის, თუ რამდენი ვართ და ამაში ალბათ იგულისხმება ისიც, რომ აღინუსხება გასული ადამიანების რაოდენობაც ქვეყნიდან, იმიტომ რომ ინფორმაციას მოიპოვებთ. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ეს აღწერა არის, აღწერის მთავარი მიზანი არის გავიგოთ მუდმივი მოსახლეობის რაოდენობა. ამაში არ იგულისხმება ის საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც წლები ცხოვრობენ თქვათ უცხოეთში და პირიქით უცხოელები, უცხო ქვეყნების მოქალაქეები, რომლებიც შემოდიან და ცხოვრობენ ჩვენთან 12 წელს და უფრო მეტ ხანს, ისინი შედიან საქართველოს მუდმივ მოსახლეობაში. ამიტომ ჩვენ უნდა გავიგოთ, რამდენი ვართ საქართველოში, ვინ ვართ და სად ცხოვრობთ. შესაბამისად, აღნიშნული რიცხვი ძალიან დაგვეხმარება მთელი ქვეყნის მთელი სხვადასხვა პოლიტიკის გატარებაში და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. ნუ იმის შემდეგ, რომ იქნება უკვე საბოლოო შედეგები, ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ალბათ ქვეყნება საშუალება გავისაუბროთ თქვენთან ან თქვენი უწყების სამომავლოდ. დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს თქვენი უწყების მეშვეობით. შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში საუბრობდა საქსტატის აღმასრულებელი დირექტორის მოდგილე თენგიზ სეგავა. განაგრძობთ სხვა თემებით უკვე გამოშვებას.